მოგესალმებით თქვენ კონცერტორიის ვიდეოში ხვდები სერიის მუსიკის კლასტერი და კოვიდის ერა, რით მესამე ჩართვას ადევნებთ თვალს. დღევანდელი სასაუბრო თემა, ვფიქრობ, საკმაოდ მნიშვნელოვან და პრობლემურ საკითხს ეხება კონცერტები, ფესტივალები და ფრილანს ხელოვანების დახმარება. მოგეხსენებათ სოფლიოს მასშტაბით ნახევარი წლის განმავლობაში დაგეგმილი ყველა სახის საფესტივალო თუ საკონცერტო ღონისძიება გადაიდო ან გაუქმდა. Ცალკე აღებული ეს ფაქტი შესაძლოა ისეთი მნიშვნელოვანი არ ჩანდეს, მაგრამ თუ კი გავითვალისწინებთ ნებისმიერი ასეთი ღონისძიების მნიშვნელობას ქვეყნის ეკონომიკაში შეტანილი წვლილის თვალსაზრისით, სულ სხვა მხრიდან დავინახავთ სურათს. ევროპა კერძოდ ღონისძიების არ ჩატარებით გამოწვეულ რამდენიმე მილიარდიან დანაკარგზე საუბრობს. საქართველოს სამწუხაროდ ამ ციფრის დათვლა ცოტა გაჭირდა. მსგავსი ღონისძიების არ ჩატარებას პრინციპში ორი მნიშვნელოვანი თანხლები ეფექტი აქვს. ერთი, როგორც ვახსენეთ, რეგიონის ეკონომიკურ განვითარებას ეხება, ხოლო მეორე უშუალოდ ფესტივალში მონაწილე არტისტებს, რომლებიც ფაქტობრივად სამუშაოს და შემოსავლის გარეშე რჩებიან. ჩვენ დღევანდელი ჩართვისას მოვიწვიეთ მუსიკის ინდუსტრიის წარმომადგენლები, რომლებიც გაგვიზიარებენ მათ გამოცდილებას, ხედვას, შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით, ასევე განვიხილავთ სხვა ქვეყნის მაგალითებსაც. ჩვენი სტუმრები იქნებიან ნატა მეცხოვრიშვილი, კონსერვატორიის დიდი დარბაზის დირექტორის მოადგილე, თეკა კახიძე, ჯანსუღ კახიძე სახელობის თბილისის მუსიკალურ-კულტურული ცენტრის მენეჯერი, პიოტრ ნოვიცკი პოლონეთიდან, პიანისტი და ანსამბლ კვარტლუდიომის წევრი, ოპენ ეირის ორგანიზატორი დათო ცინცაძე და ისტე პრომოუშენის თანადამფუძნებელი მიხეილ გიორგაძე. შეხვედრის ბოლოს კი კულტურის მენეჯერ ელენე მეჩეთოვასთან ერთად ერთგვარად შევაჯამებთ ჩვენი ინდუსტრიის გამოწვევებსა და რეკომენდაციებს. ტეკა, ჯანსუღ კახიძე სახელობის თბილისის კულტურულ-მუსიკალურ ცენტრს ძალიან ბევრი ღონისძიებები ქონდა დაგეგმილი და აქვს, და ორი მნიშვნელოვანი, ერთი გაზაფხულზე ფესტივალი და მეორე შემოდგომის თბილისი, ხომ ასეა? ანუ ამ მხრივ თქვენთან რა ცვლილებები არის და როგორ გადაიგეგმეთ პანდემიის პირობებში? მოგესალმებით, დიდი მადლობა შემოხმიანებისთვის. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველწლიურად ძალიან ესეთი დაკავებული მუსიკალური სეზონი გვაქვს, როგორც ჩვეულებრივი ყოველკვირეული კონცერტებით, ასევე ორი დიდი ფესტივალით. ერთი ფესტივალი ეს არის ჯანსუღ კახიძის სახელობის საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც ტრადიციულად მაისში ტარდება ხოლმე და წელსაც დაგეგმილი იყო 2 მაისიდან 17 მაისის ჩათვლით. Და შემდეგ უკვე სექტემბერში ფესტივალი შემოდგომის თბილისი, ასევე საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი, რომელიც უკვე 27 ჯერ უნდა გაიმართოს წელს. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან დიდი გამოწვევა, მაგრამ ვერანაირად ვერ გადავიგეგმეთ, შემიძლია ასე ვთქვა, იმიტომ რომ ეს, ანუ სიმფონიური მუსიკის კონცერტები, ეს არის ის მოცემულობა, როდესაც ვერაფერს ვერ იცავ, ვერც 2 მეტრიან დისტანციას ვერ დაიცავ სცენაზე და ვერც აიძულებ მუსიკოსებს, რომ ხელთათმანებიდან იღებენ და უკრან. ამიტომ სანამ მთლიანად არ მოიხსნება ალბათ ეს რეგულაციები, ძალიან გაგვიჭირდება ჩვენ ცოცხალი კონცერტების გამართვა. რა შეეხება შემოდგომის თბილისს, ჩვენ ემზადებით, მაგრამ კონკრეტულად ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ აქაც იგივე მდგომარეობა, უცხოელი სტუმრები ჩამოვლენ თუ არა, არ ვიცით. Ну, შეიძლება რომ ეს ყველაფერი შიდა ძალებით გაკეთდეს, ანუ ქართველი მუსიკოსების მონაწილეობით, მაგრამ აქაც არის გარკვეული კითხვის ნიშნები, იმიტომ რომ საერთოდ არ ვიცით, გვექნება ბიუჯეტი თუ არა. იმიტომ რომ, ну, ეკონომიკა ვიცით რა დღეშია და ამას ყველაფერს მაუნა ძალიან დიდი დრო დაჭირდება, რომ მთავრობამ შეძლოს იგივე რეჟიმით მუშაობის გაგრძელება, რაც იყო აქამდე. თუმცა არის ერთი დიდი
ასე ვთქვათ, საკითხი, რომელიც ალბათ არ უნდა დაგვავიწყდეს. ჩვენ გავლილიყოთ ეს თავის დროზე 90-იან წლებში, როდესაც ვაყალიბებდით აი სწორედ შემოდგომის თბილისს. ეს იყო 1993 წელი. საქართველოს ახალი გადატანილი ჰქონდა ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის, სამოქალაქო ომი თბილისში და ახალგაზრდობაში. და ხალხი იყო სრულ დეპრესიაში, სრული ბნელეთი იყო კულტურაში და ჩვენი ფესტივალი აღმოჩნდა ერთ-ერთი პირველი გამონათება და მერწმუნეთ რომ ხალხი იყო ძალიან მადლიერი და ძალიან დიდი ენთუზიაზმით მოდიოდნენ და ესწრებოდნენ კონცერტებს, იმიტომ რომ მუსიკა და ზოგადად ხელოვნება ეს არის ის, რაც ადამიანის სულს ჭირდება და შეუძლია ძალიან ბევრი კარგი მოი ანუ სწორედ აი ესეთი სულიერი ცხოვრებისთვის. ამიტომ შესაძლოა ღირდეს კიდევაც ამაზე სერიოზულად დაფიქრება, რომ იქნებ სწორედ ეს არის საჭირო, რომ ხალხმა ცოტა აი დეპრესიული მდგომარეობიდან, რაც იზოლაციით არის გამოწვეული, შეძლოს წარმატებით თავის დაღწევა. აქამდე რაც მოხდა, ერთადერთი გავაკეთეთ ის, რომ ონლაინ ჩვენი Facebook-ის გაშვებული რამდენიმე ჩანაწერი კონცერტის და ვიცი რომ საკმაოდ დიდი ინტერესით უყურებდა მაყურებელი, იმიტომ რომ სხვადასხვა ტიპის კონცერტები იყო, მათ შორის ჯანსუღკაკიძის სიმღერების საღამოც. თეკა, იცით რამე დაკითხოთ, ორკესტრის ისეთი ვთქვათ ორგანიზმია თუ ესე მოიხსენიებ, რომელსაც ჭირდება მუდმივი, ასე ვთქვათ, მუშაობა, რეპეტიციები. აი ამ შემთხვევაში ყველა ხა მარტო თქვენ ორკესტრი არ მაქვს გასაგები, რომ თელ სოფლიოში ყველა ამ გამოწვევის წინაშეა. რაიმე ასე ვთქვათ მეთოდი ხوار შეიმუშავეთ, რომ აი ეს რაღაცაა, მაინც ერთად იყოს და ონლაინ მაინც იყოს ვთქვათ რეპეტიცია, თუ არის ამის ვთქვათ პრაქტიკა ამ შემთხვევაში. არა, არა, ჯერჯერობით არაფერი მსგავსი არ გავიკეთებია. იცი რაღაცა ფიქრობთ, რომ აი მაისის ბოლოს თუ ყველაფერი კარგი და და კიდევ არ მოუწიათ გამკაცრება რეგულაციების, ანუ ეს გეგმა რაც არსებობს ნელ-ნელა გახსნა. მაისის ბოლოს ალბათ დავიბარებთ მუსიკოსებს და რაღაც ერთობლივად. არის ესე იგი ინფორმაცია ამ მიმართულებით, მაგალითად ყველა სახელმწიფოს აქვს ასე ვთქვათ პოლიტიკა როგორ დაუბრუნდეს ნელ-ნელა ამ ფიზიკურ სივრცეს და პრიორიტეტები არის განსაზღვრული. ხა რამდენჯერმე ვახსენე უკვე დღევანდელი საუბრისას, რომ ანუ ეტაპობრივად ვთქვათ მაღაზიები, ეს ვთქვათ სხვა ბიზნესები და ყველაზე ბოლოს არის საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები, კულტურული ღონისძიებები და სპორტული ღონისძიებები. თუმცა ამავე დროს აი ავსტრიამ გამოაქვეყნა რამდენიმე დღის წინ, რომ თავობა აძლევს ასე ვთქვათ უფლებას ორკესტრომ 1 ივნისიდან დაიწყოს რეპეტიციებისთვის შეკრება. მსგავს თემაზე ჩვენ კომუნიკაცია ვთქვათ ორკესტრებს ჰქონდათ იგივე სახელმწიფო უწყებებთან, რომელიც ამ საკითხებს არეგულირებს. იცი რა, ჯერჯერობით არა, ამიტომ ჩვენ განათლებისა და კულტურის სამინისტროს ვეკონდებარებით და როდესაც დაიწყო ეს პანდემია, სამინისტროს ჰქონდა რამდენიმე, ასე ვთქვათ, მოთხოვნა, თხოვნა, რაც უნდა ისთვისაც ჩვენ მხარი უნდა აგვეპა და აი მაქსიმალურად შევეცოთ. ნახოთ, იცით რა, მე მგონი თვითონ არ არიან ჯერ ბოლომდე გარკვეულების სიტუაციაში და აკვირდებიან აი როგორ თავდება ეს პიკი. იმედია რომ არ გადავალთ ათასეულებში და რაღაცნაირად შეძლებთ ამის კონტროლს და მერე გამოჩდება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ ვერავს ვერ ჩავაგდებთ, ვერ საკუთარ თავს და ვერ ჩვენ მუსიკოსებს ვერ ჩავაგდებთ საფრთხეში, მაგრამ შესაძლებელია ჯგუფური მეცადინეობები, სადაც სწორედ უფრო მოსახერხებელი იქნება შემადგენლობები. მცირე შემადგენლობები თუ წარმოგიდგენიათ, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ვერ მოახდინეთ დროულად ასე ვთქვათ დაბრუნება ჩვენ სამუშაო ადგილებზე, ვთქვათ ფიზიკურ სივრცეში და რაღაცა წლის ბოლომდე მოგვიწია ესე დისტანცირება, როგორ შეიძლება, როგორ ხედავთ აი ყველაზე ესეთ პესიმისტური სცენარიო წარმოვიდგინათ, რამდენად ალტერნატივა შეიძლება იყოს იგივე ონლაინ რეჟიმში რაღაცა თუნდაც ჯგუფური რეპეტიციის ჩატარება?
Aru, ies albat upro musicosebis gadasatsvetia da menedžerebis imgoro. Menedžerma sheileba qualapers gauketos organizatsia, mtavara randomnat musikosi shezlebs am resursi mushaobas da. Albat sheuzlebeli araferi araris, mtsire jgupebshi ram. Akhlaki sashoaleba gvak movisminot konsertoris didi darbazis direktoris moadgilisa da festival saakhalqo musikaluri shekhodrebis ert-erti organizatoris Natamo Tskhorishvilis mosazreba shekhnovitarebasdan dakavshirebit. Natamo gesalobit. Didi madloba ro shemoguertit. Nata, tu შეიძლება რომ გითხრაი კლასიკური მუსიკის მიმართულებით საინტერესო რომ წელს ძალიან ბევრი ღონისძიება არის და იყო დაგეგმილი, ეს ეხებოდა მაგალითისთვის ბეთჰოვენის 250 წლის საიუბილეო თარიღს. Გარდა ამისა კონცერტორებს ისედაც ჰქონდა გაზაფხული სეზონზე არაერთი კონცერტი დაგეგმილი. Ამ მხრივ რა ხდება, რა გეგმა გაქვთ შემუშავებული და როგორ მოქმედებს კონცერტორის დიდი დარბაზი? Სამწუხაროდ კონცერტორის დიდი დარბაზი უკვე 2 თვეზე მეტი დაგეგმილია. Întrebarea mea este concertele, asta că prin acest discamo, dar este o altă perioadă, iar odată cu rugurile, este doar bază de colozi activuri de datul tulia. Ai mai și unii perioade, am telsat, am druis mandruze, dacă cum ele, o am rău concerte, sau festivalul concerte, ca pe ulei concerte, sangari, șoc, concertele, mă gramati umbraule sopa, ca să stimă mă găsimele, ca să mă მომავალი საკონცერტო სეზონისთვის გადავიტანეთ ამ თარიღზე შევუსვალეთ. Რა შეიძლება მომავალს, ასე ვთქვათ, არ მინდა რა თქმა უნდა იმედობა რომ შემოვიტანო, მაგრამ აი თუ გადავხედავ ამ შესრულების ეტაპობრივი მოხდის გეგმას, ხო? თავ შეყრის ადგილები, ანუ შესაბამისად ეს კონცერტები, ფესტივალები და საკონცერტო სივრცე, სადაც ხალხ მრავლობა აუცილებლად იგულისხმება, ხო? ყველაზე შორეული პერსპექტივა. Amas garda imediat o lucrare care a dificil de răspuns. Magra, amas garda, mă gândesc în jurul conservatorului, are să facem ce organizăm. Și în vart, concretul este un ministru, să facem de pare și o instituție. Și să vă amisat, ai amet apte, ai am period și în velul de bit, astfel, să facem instrucție, să fie autorii sa ministru. Magra, ai ai să fii neopetru. Procesa ne-a plăcut, pentru că am înțeles perioada de lahă. Însă, cu ce voli, hada cere de ceva, cu curas, să am de fost prieten. Imaze meti, vibre, arhande, o desme, o pilot, a ce voi, ne-am mai zis, nu am digitalis, cum era, finanțuri, da, mareba, ala ne-a reușit să vă ne-a mai zis, prieten, cu brau de auții leveli, imiștișom, am plăcut, prieten, când metnec lebat, nu știu, la tamă. Aruci, și în dame, tahma, bituare, și s-a zlebel, ce mi-a zrit, magal, da, o pixire pro, și a zleba, ai hlăzut, ati struari, și a ignas, că am vrut, ulei, rad, sahel, un bugai, tiene, bebi, rom, lebit, se tocat, da, gegma, wender, rad, sam hriv, organizebas ca u keteben, inițiativit, mimar, tawen, gerzo sector, stic neba tu, saham, se pos, un lucru, tahma, lebi, se tuis. Hei, Marica, ce sunt spălat, tu și tahma, bi, are, tu, le vrei, neba, tu, tu, გადაგადოება მეგობრობა, მეგობრობა არის რომ ნებისმიერ სახელი. Რაიმე ჩამოყალიბდება რა საკურელია, მაგრამ როდესაც ძალიან ეს მასშტაბურ ძებზე დიდ ცვლილებებია საუბარი, გადამწყვეტი როლი მაინც სახელმწიფოს ეკუთვნის, იმიტომ რომ ესეთი რესურსი კენდოსექტორის პრინციპში მიგონი რომ არა. Ამ შემთხვევაში გასაკურელია ჩვენ აგზერებთ მუშაობას, ვსახავთ გეგმებს, მიუყვებით კიდეც უგარკვეულ საკითხებს. Ეხლაც კი ვახერხებთ და ჭრით, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიცით, თვალ რა იქნება, ზეგ რა იქნება, ხო? შესაბამისად, გარკვეულწილად პესიმიზმი და უიმედობა დაყვება ამ ყველაფერს შიშთან ერთად. Მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, რა საკურელია, რომ უნდა გავჩერდეთ ან ვინმე გაჩერდა. Აი, თუ გვაქვს შესაძლებლობა, გეტყვით, რომ სწორედ ეხლა ხარ, თუ რამდენიმე წელი წინ ჩვენ დავასრულეთ პროექტი virtualuri concertului seria. Este chatarta concertului administrației și proiectului inițiativi. În zgamor, suntem vere patice, suntem suene starbași, ai multe chestii să alternativă, dar văd cum ați prins pe Facebook, Dupi Darbazi, Facebook online, Gwerte. Este la fel, dacă nu ar fi avut amă și inovatoare, bine, ți-și încarcat promisare, tot italian, ca tot am cu dreptă o estrendim, să fie fost ca o să fară. Tu domnul, ați făcut gasul concertului pe archivul. Nu, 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 nu,
დარბაზებმა, საოპერო თეატრებმა, მართლა ძალიან კარგია. ერთი მხრივ რატო? იმიტომ რომ უმთავრესი რაც არის ჩემი აზრით, კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციისათვის. მეორე, იმიტომ რომ არ გაწყდეს კავშირი მსმენელსა და ამ ჩამოთვლილ ვით ჩამოთვლილ მათ შორის და იმისათვის, რომ არ გავჩერდეთ აქტუალურობა ამ ყველაფერმა არ დაკარგოთ. ჩვენი მიზანიც ეს იყო, გარდა იმისა, რომ აი თბილისის კონსერვატორია ამ ჩალებში მოძრაობას, მსოფლიო მოძრაობას შეუერთდაყო, აი ამას გარდა, აი ძალიან კარგი საშუალება იყოს ჩვენთვის, რომ აი ეს იძულებითი სიცარიელე დარბაზსა და დარბაზის მსმენელს შორის აი ამ გზით შეგვევს. გასაგები. ნატა, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და თქვენი აზრის გაზიარებისთვის. ახლა კი საინტერესო იქნება საქართველოდან გადავინაცვლოთ პოლონეთში და მოვისმინოთ საინტერესო ინტერვიუ მუსიკოს პიოტრ ნოვიცკისთან, რომელიც არის პიანისტი და ანსამბლ თანამედროვე მუსიკის ანსამბლ კვარტულდიუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი. Thank you very much for accepting our invitation to participate in our virtual meetings that are dedicated to music industry and the challenges that we're facing during COVID pandemic. And could you please tell us briefly about the current situation in Poland right before we head to our main topic? All the concert activity, event activity is blocked completely, so we cannot meet together even to rehearse because it's not allowed. So I hope in maybe 1 month it will be we will just come back to normal life, and we start in maybe in the end of May or beginning of June to unblock everything. It's especially it's very important for people who are freelanced because they are 3 or 4 months without any money, any earnings. It's really yes. Terrible situation if you have families or credits or this kind of things. For these people it's extremely difficult situation. All these concerts are postponed. Mm-hmm. Fortunately not cancelled but postponed, and we'll see what happens. We just want to start as fast as it is possible. But what is the forecast from the Polish officials, let's say? Yes, it's they announced kind of plan in 4 stages, in 4 steps, but unfortunately in all these 4 steps there are nothing about music and okay. And art and concert theaters and so on, so we are really wondering when we will be allowed, you know, to come back to work, I mean concerts. I hope it will be possible in July at the latest, but I think that in this case EU is not having some general guidelines for all the countries, because as I see all the countries are having their own guidelines how to act, yeah, and how to yeah. Go back to new reality. You notice mentioned about self-employed musicians, so is there some policy to support or grants or funds to support those kind of artists, not only musicians? Yes, something happened in the last couple of days. We have an opportunity to apply for a grant. This is the new program of our culture ministry, and it's called Culture in the Net, or mm-hmm. something like this, in the internet. Yes. So we are supposed to apply for recordings, films, I don't know, documentaries, and it may be it might be interesting for you because we applied for a very interesting special project which is inspired by Georgian music, Georgian okay. Folk music. We were invited
1 year ago in April by the Polish Institute in Tbilisi, to run the study visit. Yes. So we had many meetings with Georgian musicians, choirs, vocalists. It was dedicated to Georgian polyphony. The idea is to record new music, our music, inspired by Georgian folk music, and put it in the internet on our website and YouTube channel. So how you think from your personal perspective, and in the worst case, if we are not allowed to perform publicly, and let's say it's not possible for people together for some, I don't know, events, how do you think, how should musicians perform and display their, represent their music and their art during this period? Difficult question, because art is connected very much with personal touch, personal yes. contact. So you can, of course, play concerts online, like streaming. Even though there is experience of streaming online, all these videos and concerts. But it's different. It's, when you don't see the people, it's really strange. We had an opportunity to play the concert streamed from our house here in Gdańsk in March, because we were supposed to play in Stockholm on the Contemporary Music Festival. But just a few days before the concert, the flights were canceled. But the festival crew, the organizers, was amazing people, because decided to put the whole festival in the internet. They didn't cancel the festival like almost everyone do it here in Poland now. But they just decided to run it, and we played the concert from Poland, from Gdańsk, from our house, live with public, on the other side of the screen. So it was really interesting yes. experience. Yes, we were paid normally, as yes. we were supposed to be. So it was very helpful for us as a musicians, especially for those of us who are not employed. Yeah. So it was really important. And we are very thankful for this and grateful, because it was a great idea. It's a pity that many festivals didn't decide for this step and just postponed the festival for next year or even for 2022. I think we had a chance to support each other, that it's easier to cancel. So, and Piotr, is there any information about those events and festivals that were planned to be held in summer? I think most of the festivals till the end of August will be postponed. Okay, let's keep fingers crossed for Warsaw autumn. Yeah. And for the rest of the festivals that are planned for this period. Polonit am brundebit isav sakartveloshi da albat qola moutmelat velit khomo qolotsliurat ert-erti qolaze mashtabur festivali shatareba sakartveloshi es ari open airi. Წელს ფესტივალი დაგეგმილი იყო ივნისში, თუმცა ალბათ ლოგიკური არის, რომ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ამ თარიღში არ ჩატარდება ფესტივალი. Am da sva საინტერესო საკითხებზე ხა საშუალება გვაქვს ვისაუბროთ Open Air-ის ორგანიზატორთან, დათო ცინცაძესთან ერთად. Პრინციპში პირდაპირ კითხვით გადმოვალ, ბევრი შესავალი რო არ გავაკეთე, მაგრამ ყველამ ვიცით, რომ უმეტესობა დიდი ფესტივალები სამსოფლიოში, ასე ვთქვათ, გადაიდო ან გაურკვეველი თარიღზე გადავიდა, ხო გაუქმდა შეიძლება წელს. Da, am შემთხვევაში Open Air-ში რა ხდება? Open Air-ში რა ხდება? Ჩვენ გვაქვს კონსულტაციები, ჩვენ რაღაც ერთი
დიდი ოჯახები ჩამოყალიბდა ახლა ევროპის სამყარო ფესტივალები, ნუ ამერიკულებიც არ ამერიკულები მაინც უფრო ცოტა ცალკე არიან რა. Yeah. ტერიტორიიდან გამდინარე და გვა კონსულტაციები, მოლაპარაკებები, რა თქმა უნდა, არტისტებსაც ველაპარაკებით ამ ეტაპზე, რომ გავიგოთ, როდის შეიძლება, ანუ როდის არის პირველი ის ადეკვატური დრო, როცა შეიძლება ფესტივალის ჩატარება. რაც შეეხება გადატანის ინფორმაციას, ჩვენ ინფორმაციას ახლა ვამუშავებთ უბრალოდ, რომ მივიყვანოთ ჩვენს სმენელამდე და ზუსტი და მაქსიმალურად ზუსტი და ადეკვატური ინფო მივაწოდოთ. და ეს მოხდება რამდენიმე დღეში, აი ახლა ამ ლაპარაკიდან ჩვენ დავდებთ ამ ინფოს. და ამის ამასთან ერთად გავაგრძელებთ მოლაპარაკებას, როგორც კი გითხარით, არტისტებთან, ჩვენს არტისტებთან, აგენტებთან, სხვა ფესტივალის პრომოუტერებთან, რომ გავიგოთ რა არის ადეკვატური დრო ამ ყველაფერს. ეცე რა საქმე ხომ ძირითადად რასაც ვაკურდებეს რო ავიღო ევროპაც, ამერიკა, კანადა, ახლა კანადის ინფორმაციას ვკითხულობდი, ანუ სექტემბრამდე თითქმის 90% ესეთი ზუსტი გამორკვეთრი პოზიცია აქვს, რომ ყველანაირი მასობრივი თავშეყრა გადაიწყება. უმეტესობა. ამიტომ ჩვენ სიმართლე რომ ვთქვა, სექტემბერს უყურებთ. პირველ რიგში, ან სექტემბერი გვაჩნია პირველ ისეთ დეითად, რომელზეც ლაპარაკი შეიძლება ეხა. აი ამ ინფორმაციიდან გამომდინარე, რაც ეხა ჩვენ გვაქვს. კი, ევროპაში და ამერიკაშიც რეალურად აგვისტო და ივნისის განწირულია უკვე кайხანია და ეხა მინდის ლაპარაკი იმაზე 2020 შესაძლებელია თუ არა ზოგად. გასაგებია. ძალიან რთული ალბათ ახალი მე პროგნოზის გაკეთება, მით უფრო როდესაც მეცნიერების და ექიმებიც ისე არიან, მუდმივად ცვალებად ინფორმაციას გვაწვდიან და ჩამოყალიბებული პოზიცია არ არსებობს, თქვათ იგივე თავდაცვის მექანიზმებზე შესაძლებელია თუ არა რომ ეს გამეორდეს და აი ყველაზე ცუც სცენარს თუ წარმოვიდგენთ, რა შეიძლება იყოს, რომ პირობითად ვერც სექტემბერში და წლის ბოლომდე რაღაცა ლოკდაუნში ვართ. ეს სცენარი, ყველა ცული სცენარი არის უკვე ფესტივალის რაც თუმცა ფესტივალმა უკვე გააკეთა. რო ჩვენ 2021-ამდე ვერ შეძლოთ ფესტივალის ჩატარება. აი ასეთ რეალობაში ხო? აფხური ამ რეალურად ერთი ფეიანი ერთი სეზონით გადადის ფესტივალები, კონცერტები. ბევრ სხვა რაღაც სხვადასხვა ვერსიაზე შეიძლება ლაპარაკი, მაგრამ რეალურად ფესტივალი ყოს თავისი ჰედლაინერები. ეს არის ჯამში რამდენიმე ასეული ხელოვანი ერთად, ხო? ყოველას ერთად თუ მოვიაზრებთ და ხო რა თქმა უნდა ადამიანს ფრენები ჭირდება ელემენტარულად და რაღაც ლოჯისტიკა იმას რომ თავი გაანება ვთქვათ რეგულაციები როგორი იქნება არა მარტო მუსიკალური ინდუსტრია უნდა იყოს გახსნილი არა მარტო ეს ყოველსა რო გადათ ქვეყნები უნდა იყოს ერთმანეთს მიმართ გახსნილი მაგრამ ლოჯისტიკური საკითხებიც არის ფრენების საკითხები არის ხანდახან აპარატურის გადაზიდვის საკითხები არის და ასე შემდეგ ასე შემდეგ რომელიც ეს ყველაფერი უნდა გაიხსნას იმისთვის რომ ჩვენ შევძლოთ ინფორმატის ფესტივალის ჩატარება რადგან ვლაპარაკობთ თუ კი მაინც ცუდ იმას უბრუნდები ახლა მაინც ყველა ვარიანტი რომ განვიხილოთ და სცენარი ხო ხო ანუ ყველა ვარიანტი უნდა გქონდეს 2-3 გეგმა იმ შემთხვევაში თუ კი ეს ამ ეტაპზე არ ხორციელდება open air-ის მენეჯმენტი აქვს თუ არა რაიმე გეგმები შეიძლება ხა კონკრეტულად ვერ დამისახელო თუმცა რეფორმატირების იდეა განიხილება თუ არა ცოტა სხვა განსხვავებული ფორმატით ჩატარდეს და ეს რაღაცა ონლაინში გადავიდეს ჩვენ აი პიგდაპი გეტყვით ახლა რომ რაღაც მისტიციზმიც არ შევინარჩუნოთ და თან ტყუი ეხა ჩვენ განვიხილავთ საერთოდ ყველაფერს. აი საერთოდ ყველა მიმართულებით ვფიქრობ, ყველასთან გვაქვს კონსულტაცია, კიდევ ერთხელ რომ ვთქვა, რომ ანუ ყველა უცხო პარტნიორთან თუ კოლეგასთან, უბრალოდ ადამიანებს, რომლებიც ჩვენნაირი გაჭირვების ქვეშ არიან. ყველა, ამიტომ ჯერ ვინაიდან ბევრი ცვლა თან გვაქვს საქმე ჩვენ რა, ეხა ბევრი რაღაც არ ვიცით, უბრალოდ და უბრალოდ გჭირდება დრო ამისთვის. ამიტომ ჯერ კონკრეტულს ვერაფერს ვერ ამბობ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, აი მართლა ყველანაირ ვერსიას ყველა მიმართულებით ვამუშავებ. რეალურად ფიქრობთ, რომ თქვენასაც თქვენახევრის განმავლობაში მიიღებთ რა წოდებას რა. გასაგებია. ამის შესახებ ჩვენ შევატყობინებთ ჩვენ ეს სმენელებს ადამიანებს მათ შორის ვინც ბილეთი იყიდა იმათაც ვინც არ იყიდა. და აინტერესებს ჩვენ შესახებ ძალიან მალე რამდენიმე დღეში. ახლა საუბრობდი ჩვენს ასე ვთქვათ მუსიკოს კოლეგასთან თათ პოლონეთიდან რომელიც ეს იგი ერთ-ერთი ფესტივალი იყო რომელიც შვედეთში ტარდებოდა და აღნიშნა რომ ძალიან გვერდში დაგვიდგაო ეს ფესტივალიო. საუბარია კიდევ ერთხელ ზუსტად კლასიკურ მუსიკაზე და მიუხედავად იმისა რომ თქვათ ფიზიკურად ვერ შევიკრიბეთ, უნდა წავსულიყავით შვედეთშიო, აქედან გდანსკიდან მოკეთ ჩვენ კონკრეტულად ჩავერთეთო და ფესტივალიო არ გაუქმდაო და ეს იმხელად დიდი სიხარული იყო ჩვენთვის რომ ესეთ აი ფრილანს მუსიკოსებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ მაინცო ხო გადაგვიხადო კაცო გადაგვიხადო ეს ფული ამ სიტუაციაში და ონლაინ ჩაატარეს ოღონდ იყო ფასო. ეს ახლა რამდენად შესაძლებელია ხო? აი
Albat sculi ikneba. Ძალიან ძალიან ძნელია საქართველოში და ისეაც ევროპაშიც, ძირითადად მეინსტრიმ ევროპაში ძალიან ძნელია ლაივ სტრიმინგით რაღაც სერიოზული ხარჯის ამოღება. ეს ხერხდება ჩინეთში ეხა. Რაღაც იმ თავისებური რეგულაციის, თავისუფლების, თავისებურებების გამო რაც იქ არის. და კიდე ერთ რაღაც რომელიც არ მახსოვს, უბრალოდ ამაზე რაღაც პანელს ვესწრებოდი რა, რომ ერთ ყველა ფიქრობს ეხა ამაზე, რომ ლაივ სტრიმინგი როგორ ვაქციებს შემოსავლის წყარო. ძალიან ძნელია ამის გაკეთება, იმ მიზეზების გამო რომ ერთ ეხა არ შევავ. მაგრამ რეალურად ისაა, რომ ნუ ხალხი კონცერტში სხვანაირად ხდის ფულს და ეხა ლაივ სტრიმინგში სხვა მოვლენაა საერთოდ, სხვა რაღაცაზე ლაპარაკი, ამიტომ რო ვთქვა რომ ეხა ეს მესახება რაღაც გადარჩენის გეგმაც სამწუხაროდ ამ ეტაპზე ვერა, თუმცა ძალიან კარგი იქნება თუ ამის ტრენდი დაინერგება. თუმცა თვლი თუ არა რომ შესაძლებელი არის, არ მაქვს საუბარი კონკრეტულად ხო თქვენ ფესტივალზე ზოგადად, ანუ საქართველოს რეალობაში რომ შევხედოთ, აი ფესტივალის ორგანიზატორების მხრიდან რომ რაღაცა კუთხით, აი მხარდაჭერა ამით მაინც მოხდეს იმ მუსიკოსების, რომლებიც ასე თქვით დასაქმებულები არიან. დიახ. კი. სერიებსაც მუსიკოსებს ჰოუმენ მომ დავარქვით, ხოლმე საკეთებს სხვა პრომოუტერებს და კომპანიები. რომელსაც ჰომელონ დავარქვით და 10-ზე მეტი მუსიკოსი ჩაერთო სახლიდან დაუკრეს და დასტრიმეს. თუმცა ეს იყო უბრალოდ რეალიზება და იმ ადამიანების ხრიდან შეხსენება, თავის შეხსენება და ძალიან ძნელია ამის მონეტიზაციის ვარიანტი, ხო? როგორც სადაც მოდი ხო თქვა ჩვენ ფაირეს პირატობას. დიახ. ხო. და ინტერნეტსიც ხა არ გვაქვს რაღაც უმაღლესად მოწესრიგებული და კომერციალიზებული, როგორც თუნდაც დასავლეთ ევროპის ქვეყნებში. ხა ამის გაკეთება ყოველთვის შეიძლება, მაგრამ ამის რაღაც გადამრჩენი მოაზრება ჯერჯერობით არ ჩანს იოლი, ესე ვთქვა რა. თუმცა გაკეთება ყოველთვის შეიძლება და ჩვენ ამ მიმართულებითაც ვფიქრობთ, რომ რაღაც აი სინერგია ეგებ შევქმნათ ან რაღაც პლატფორმა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ჩვენმა მუსიკოსებმა და არტისტებმა მოკლედ ხო მათაც ძალიან ძიმე უნდა პირველ რიგში მათ არტისტებს ხო ყველაზე რთულ მდგომარეობაში არა ჩვენი მეგობრებით შეფლიეს გარშემო და ხო ნებისმიერ ჩვენ შეგვიძლია რამის გაკეთება აუცილებლად გავაკეთოთ მოაში ამ ხრივ რაღაცა ხარდაჭერის ხრივ გარდა ფესტივალისა ვთქვათ რომელი ქვეყნის მოდელს მოიაზრებ ყველაზე უფრო ახლოს ჩვენთან, რომელიც შეიძლება განხორციელდეს არტისტების ხარდასაჭერად? არა მხოლოდ მუსიკოსებზე მაქვს საუბარი. გადაღებული გერმანიის ისი რაც აი როგორც ეს ფული გამოიყო, ნუ გერმანიის ჩვენ რო გერმანიის სხვა მახასიათებლები გქონდეს გარდა კულტურული სცენისა, კარგი იქნებოდა რა თქმა უნდა, მაგრამ სამწუხაროდ ესე არ არის. მე რა თქმა უნდა, ხა ჩვენ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ მუსიკალური ინდუსტრიის წარმომადგენლები ერთად ცალცალკე ცალცალკიან ერთად რაღაც მომენტში უნდა მიმართონ სახელმწიფო საერთაშორისო ფონდებს, არ ვიცი, ნებისმიერ გზას, იმიტომ რომ ეს თუ ყველაფერი მითონ ეს თუ ეს ყველაფერი ერთი წლით გადაიდო, ეს ინდუსტრია უბრალოდ ძალიან გამომდგომარეობაში ჩავარდება. ამიტომ ხო რაღაცა საერთო ჩემი აზრით აუცილებლად უნდა შემუშავდეს და შევეცადოთ, რომ გადავაჩინოთ ეს სფერო ყველა ერთად. მას შემდეგ განსაკუთრებით, რაც გაირკვევა, რომ თუ ერთ მარკეტს მათ თუ გაირკვევა, რომ 2020 წელი განწირულია უკვე ბოლომდე და ხო. აი რა აღარ არის მან სათქმელი მე. ხო, არა, გასაგებია მესმის, რთულია ძალიან რა. რაღაც ისეთი დადებით ნოტაზე დავამთავროთ ჩვენი საუბარი. აი ამ გამოწვევის და პრობლემების წინაშე რო ვართ და საბოლოო ჯამში რაღაც ეტაპზე დაალაგდება, ხო, ეს წელს იქნება თუ გაისაც, ნუ არა აქვს მნიშვნელობა, იქნება რომ მივალთ იქამდე. აი ამ ესე თქვათ კოვიდის პანდემიიდან რა დაგრჩება ის კარგი, რასაც მაგალითად შე როგორც სფეროს წამყვანი მენეჯერი გამოიყენებ ამ ასე თქვათ გამოცდილებას. ოპტიმიストურად რო ვილაპარაკოთ, მე მგონია რომ მithumedes თუ ეს ცოტა დიდხანს გასტანს კიდე ეს ინფექცია, თუნდაც ამ ფორმით არა და რაღაც საყოველთაო ლოკდაუნის ფორმით არა, მაგრამ რაღაც შეზღუდვები იქნება. აუცილებლად მუსიკალური და კრეატიული ინდუსტრია მithumedes ისეთი სფეროა, სადაც ყოველთვის ხდება რაღაც ახალი შექმნა ესეთ პირობებში განსაკუთრებით. ანუ ჩვენ რაღაც ახალ პლატფორმას ვიხილავთ, რაღაც რაღაცას მოიფიქრებს რა, ასე რომ ხდება და ალბათ იქნება ძალიან საინტერესო მერე ამ ყველაფრის გამოყენებას. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ისიც თქვათ, რომ ნუ ლაივ სტრიმინგი ვახსენეთ უკვე და ლაივ სტრიმინგი წინ მიდის რეალურად. ამის მონეტიზაცია ამდენად მოხდება, როგორც თქვი, არ ვიცი, მაგრამ მოხდება ეგეც, შეიძლება მაგის რაღაც კომბინირებით რაღაც ახალ იდეასთან რაღაც ახალი ის მივიღოთ საერთო სტრუქტურა. ნუ ზოგადად ადამიანები მოიხმარენ
საქმეში კრეატიულ პროდუქტზე ესე დროს ადამიანები მოიხმენ, როცა ყველა სახშია, როცა ზოგადი პესიმისტური განწყობა ტრიალებს. ყოველთვის არის მოთხოვნა მუსიკაზეც, კინოზეც, იმიტომ რომ ეს ადამიანებს ან ამშვიდებს ან რაღაცნაირად განაწყობს, ამიტომ მე მგონია რომ ხო, თავარია გადავიაროთ ეს დრო და შემდეგ რაღაც დიდი ის გვექნება რა. First, აფეთქება გვექნება კრეატივს. გასაგებია. ან ძალიან დიდი მადლობა თანამონაწილეობისთვის. გამარჯობა. დაგამშვიდობის. როგორც ანდებით, დიდი მადლობა, რომ შემოგვიერთდით. ვერიქეთ, დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის. ესე იგი, ჩვენი დღევანდელი თემა, როგორც უკვე აღნიშნეთ, არის ფესტივალების და კონცერტების საკონცერტო ინდუსტრია და ჩვენი COVID-ის პანდემიის პირობებში საკმაოდ დიდი ცვლილებები შეეხო ზოგადად ჩვენს ცხოვრებას და ყველა მიმართულებას და ამ შემთხვევაში ჩვენი თემიდან გამომდინარე ვისაუბროთ ფესტივალებზე და კონცერტებზე. ესე იგი, საქართველოში პრინციპში პიონერები დიდი ფესტივალების ორგანიზების სისტემ პრომოუშენი და თქვენ მზადდებით და ძალიან საინტერესო იქნება თქვენი ხედვა მოვისმინოთ, თქვა რა ეტაპზე ვართ ზოგადად. პრინციპში არ გვაქვს არანაირი პროგნოზები და გარანტია, როდის დაუბრუნდებით ან გადავალთ ახალ რეალობაში. შესაბამისად, თუ შეიძლება რომ გაგვიზიაროთ ამ სიტუაციაში ისტემ პრომოუშენის რა ხედვა აქვს და რაიმე ცვლილებები თუ იგეგმება, არ ვიცი, ჯერჯერობით შორს არის თქვა ზაფხული, მაგრამ მაინც სხვა ღონისძიებები იყო დაგეგმილი თქოს მსხვილი ისტემ პრომოუშენის მიერ. Ну, албат თავიდანვე უნდა ითქვას ის, რომ ცოცხალი მუსიკის ინდუსტრია და კერძოდ საფესტივალო, ასე ვთქვათ, მოძრაობა ყველაზე გზნობიარეა მსგავსი პრობლემების მიმართ. დღევანდელი სიტუაცია განსაკუთრებულად მძიმეა. ჩვენ ბუნებრივია მუდმივ კონტაქტში ვართ პრაქტიკულად ყოველ დღე ჩვენს კოლეგებთან ევროპაში, ამერიკაში, ყველაზე დიდი ფესტივალების მენეჯმენტთან. ყველა საუბრობს და აქ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ისიც თქვას, რომ ყველა საუბრობს არა მხოლოდ თვითონ ფესტივალების დანაკარგზე, ფინანსურზე, არამედ დანაკარგზე ეკონომიკურზე და ფინანსურზე იმ რეგიონის, სადაც ეს ფესტივალები ტარდება და უნდა ითქვას, რომ ეს დანაკარგი, რომელიც მუნიციპალურ ხაზინაში ის შემოსავლები, რომელიც მოაკლდა მუნიციპალურ ხაზინებს, იმდენად დიდია, რომ ეს ნაციონალურ ბიუჯეტებზეც კი აისახება. Ну, მე ამ შემთხვევაში ვსაუბრობ ბუნებრივია ყველაზე ისეთ ტრადიციულ ცნობილ დიდ ფესტივალებზე, იქნება ეს მონტრო თუ ნორსი თუ გერმანია თუ ავსტრია თუ იტალია და ნუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნიუ-ორლეანის ფესტივალი ამერიკაში. ასე რომ სიტუაცია მართლაც არაპროგნოზირებადია, სიტუაცია მართლაც ძალიან ცუდია. ბუნებრივია ყველა ფესტივალის მენეჯმენტი ცდილობს, რომ მონაწილეებთან, ვისაც წინასწარი ან უკვე დაკონტრაქტებული მოლაპარაკებები ჰქონდათ, ასე ვთქვათ, გადაიტანონ ეს კონცერტები წლის ბოლოს და მომავალ წელს, რაც შეგვეხება ჩვენ. ჩვენ მაინც ჯერჯერობით შემოდგომის მეორე ნახევარს გუმიზნებთ, თუ შეიძლება ასე ითქვას, შესაბამისი მოლაპარაკებები არტისტებთან, მონაწილეებთან უკვე დასრულებული არის და თუ სიტუაცია ამის საშუალებას მოგცემს, ჩვენ, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ამ ჩვენს ტრადიციულ ღონისძიებებს ამ წელს არ ჩავაგდებ და ჩავატარებ. როდესაც ვსაუბრობთ იმაზე და ვამბობ და ვფიქრობ ყველა დამეთანხმება, რომ ყველაზე მგზნობი არის ეს ინდუსტრია, რომელსაც ჩვენ საქმიანობთ აი ამ სხვადასხვა სირთულეების მიმართ და არასტაბილური სიტუაციების მიმართ, აქვე უნდა აღვნიშნო და ვფიქრობ ის 20 წელზე მეტი გამოცდილება, რაც ჩვენ გაგვაჩნია, სწორედ ამას გვაჩვენებს და არა მხოლოდ ჩვენი, არამედ საერთაშორისო გამოცდილება, რომ სწორედ ეს ინდუსტრია არის ერთ-ერთი, რომელიც ამ სიტუაციიდან გამოსვლის გნება იგივე ეკონომიკური თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, სოციალური მდგრადობის, სოციალური
ურთიერთობების აღდგენის თვალსაზრისით, სწორედ ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ძალა არის, იმიტომ რომ მე აღნიშნე ის ეკონომიკური ფინანსური დანაკარგები, რომელსაც არა მხოლოდ თავად ფესტივალები, არამედ ის რეგიონები, სადაც თავისთავად განიცდიან და სწორედ ეს ფესტივალები არიან ის მამოძრავებელი ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ეფექტის მქონე ინსტიტუციები და ღონისძიებები, რომელსაც მოყავს უკან თავის, ასე ვთქვათ, აბრუნებს თავის ისევ გეზზე და თავის გზაზე იმ ეკონომიკურ, სოციალურ, თუგნებოთ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ნიშნულებს აბრუნებს თავის ძველ ნიშნულზე. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამის გათვითცნობიერება არა მხოლოდ ინდუსტრიის პროფესიონალებში, არამედ ასე ვთქვათ, სამთავრობო წრეებშიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. არის დიახ და მიუხედავად იმ ძალიან გასაგები ეკონომიკური და ფინანსური სირთულეებისა, რომელშიც დღეს ჩვენ მთელი ქვეყანა არის ჩავარდნილი, როდესაც პოსტკრიზისულ, ასე ვთქვათ, პრიორიტეტებზე იქნება საუბარი და პოსტკრიზისულ, მათ შორის ეკონომიკის განვითარების გეგმაზე იქნება საუბარი, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს სფერო არ იქნება დავიწყებული, იმიტომ რომ, როგორც აღნიშნეს, სწორედ ეს სფერო არის ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ესეთ პოსტკრიზისულ პერიოდებში. თუ შეიძლება დავაზუსტებ ერთ საკითხს, ეგ თქვენ ახსენეთ, რომ სადღაც წლის ბოლოსთვის ფიქრობთ, რომ შესაძლებელია თქვა დაუბრუნდეთ რაღაცა საკონცერტო ცხოვრებას და საფესტივალო ცხოვრებას. თუმცა ეს ჯერ კიდევ ესეთი არის საკმაოდ ძნელი სათქმელი არის დღეს, იმიტომ რომ ყოველდღურად იცვლება ინფორმაცია, ის ინფორმაცია, რასაც გვაწვდის იგივე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, მეცნიერები, რომელიც ამ საკითხზე მუშაობენ. ყველა ჩვენ სტუმარს ამ კითხვით მიმართავ, ანუ იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ აღმოჩნდით ამ ლოკდაუნში უფრო მეტხანს, ვიდრე ჩვენ ეს წარმოგვიდგენია და ვიდრე ამას პროგნოზირებთ, ასეთ სიტუაციაში შესაძლებელია თუ არა, რომ აი ფესტივალები, კონცერტები ცოტა ფორმატი შეიცვალოს და რაღაცა კუთხით ან ვირტუალურად გადავიდეს ვირტუალურ სივრცეში, ონლაინ რეჟიმში, ან არ ვიცი, შესაძლოა სხვა რაიმე ალტერნატივა, რომელზეც არ ვფიქრია. ბოლო ვთქვათ 50 წლის განმავლობაში, თუ გავითვალისწინებთ აი იმ ტექნოლოგიურ გარღვევას, ხო, რომელმაც მოიტანა ონლაინ სხვადასხვა საშუალებები, სოციალური მედია, ასე ვთქვათ, დიგიტალური სხვადასხვა ინსტრუმენტები, მაინც ვერაფერმა ვერ შეცვალა ყველაზე გემრიელი, თუ შეიძლება ითქვას, გამოცდილება, რომელიც მოაქვს ცოცხალ მუსიკას, ცოცხალ დასწრებას, ცოცხალ ინტერაქციას არტისტ და მაყურებელს, არტისტ და მსმენელს შორის. ბევრი საუბარი ქონდა სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დიგიტალურ ოფციებზე ჩვენს თან, მაგრამ მაინც ყველა განიხილავს ამ დიგიტალურ შესაძლებლობებს დღესდღეობით, როგორც აი ამ დაპაუზებულ პერიოდში ზოგადად სფეროსი საკუთარი თავის მუსიკის, მათ შორის ცოცხალი მუსიკის პოპულარიზაციის შესაძლებლობად უფრო სოციალური თანადგომის და გვერდში მხარში დგომის საშუალებად, ვიდრე რაღაცა ფორმატება ჩაანაცვლოს ის, რაც არის ფესტივალი. ჩვენ საგანმანათლებლო თვალსაზრისით გვაქვს გარკვეული მასალა, რომლის გამოქვეყნებასაც ჩვენ პერიოდულად დავიწყებ. ბუნებრივია ამის შესახებ ვეცდებით, რომ ფართო საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია და მე ვფიქრობ, რომ აი ასე დაპაუზებულ, როგორც აღნიშნე პერიოდში, ეს საკმაოდ საინტერესო და სახალისოც, ასე ვთქვათ, იქნება. გასაგებია. თუ შეიძლება ვიკითხავ ამას, რომ აი ხა მაგალითად ფესტივალისგან დამოუკიდებლად ცალკე ერთ-ერთი ყველაზე გრანდიოზული კონცერტი იგეგმებოდა მაისში ლენი კრავიცის ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით, თუ არის რაიმე ვთქვათ ინფორმაცია და რა ვთქვათ გეგმა შეიმუშავა ისთან პრომოუშენმა ამ ასე ვთქვათ გამოწვევის გადასალახად? ეს პირველ რიცხვებში იქნება,
დიდი ერთობლივი განცხადება ოფიციალური არამხოლოდ რომელიც არამხოლოდ თბილისში ეხება, არამედ მთელ 8 კვირიან ევროპულ ტურს. არუცი შესაძლებელია უშუალოდ ეხა ეს system promotion-თან კავშირში პირდაპირ არ იყოს, თუმცა რადგან თქვენ ამ ინდუსტრიის მრავალწლიანი გამოცდილების ქონა წარმოადგენელი ბრძანდებით, არ შემიძლია რომ არ შევეხო მაგალითად აი მუსიკოსების საკითხს, ფრილანს მუსიკოსებს მოდი ასე მოიხსენიებ. კონკრეტულად რა თქმა უნდა ჩვენ ქვეყანაზე გვაქვს საუბარი იმ ადამიანებს, რომლებსაც ამ წამს არ აქვს სტაბილური შემოსავალი, ის ადამიანები, რომლებიც თუნდაც ჯაზ კლუბში, სხვადასხვა ადგილებში, ასე თქვა, მოღვაწეობდნენ, დღეს ეს სივრცე ფაქტობრივად ბაკეტილია დახურულია მათთვის. ასეთ შემთხვევაში რა იქნება მათ მხარდასაჭერად მიღებული ესეთ საჭირო ზომები, რომელსაც თქვენ თვლით, თქვა, რომ შესაძლებელია მუსიკის მენეჯერების ხვიდან იქნას გადადგმული ესეთი ნაბიჯი? ფრილანსერებზე ეს უფრო ალბათ რაც ჩვენთან ნაკლები არის მუსიკალური თუ საშემსრულებლო ტიპის პროფესიული ორგანიზაციების და ასოციაციები შეიძლება იყოს უფრო დასაზრდავი. ძალიან სამწუხაროა რომ თვით ორგანიზებულობით ჩვენ დიდად არ გამოვირჩევით და მსგავსი პროფესიული გაერთიანებები და ასოციაციები სამდულად და ესეთი საკმაოდ რთული მდგომარეობა მდგა ამერიკის მაგალითსაც უცნობოდი. აი რა რომ ვამბობდი რომ ეს არის ჩვენ თვით ორგანიზებულობის და ინიციატივის საკითხი, თუმცა სამწუხაროდ აი ამდენ წლის განმავლობაში ჩვენს მუსიკალურ სცენას რომ უყურებ და არა მხოლოდ ზოგადად კულტურაში მოღვაწე ადამიანების ძალიან დიდ უმრავლესობას მიაჩნია რომ რადგან მას მუსიკოსი ქვია, რადგან მას მომღერალი ქვია, ან მსახიობი ქვია, პატვარი არ ვიცი ქვია, აი მუნდა მაგალითად სახელმწიფო მუნდა არჩინოს, რაც ნუ რა თქმა უნდა მდგომა არის არასწორი და თვით ორგანიზებულობის და ინიციატივის გარეშე ძალიან რთული იქნება ეს. თუმცა მაინც დავაზუსტებდი, იქნა გამომდინარე ესეთი ფორს მაჟორული სიტუაცია შექმნილი, ყველა ქვეყანას თავისი სამოქმედო გეგმა აქვს და სხვადასხვა მოდელი, თქვათ ევროპის ქვეყნებშიც განსხვავდება ეს მოდელი, იგივე ეს იქნება მთავრობის ხრიდან მხარდაჭერა თუ კონკრეტული როგორც თქვენ ახსენეთ მუსიკალური გაერთიანებების მაგალითისთვის ამერიკაში ხო ეს გრემის თქვათ ინსტიტუტმა ცალკე ფონდი გააკეთა, რომელშიც თქვათ მონაწილეობას იღებს როგორც კერძო სექტორის წარმომადგენლები, ასევე შეუძლია თქვათ ხელოვანებს განაცხადი შეიტანო და თქვა რომ მაგალითად ამ დროის განმავლობაში გადაიდო ფესტივალები და კონცერტები და მე დავრჩი უმუშევარ და ნუ რაღაც განაცხადს ავსებს თავის პორტფოლიოს თვითონს და ცირეც მაგრამ რაღაცა კუთხით დაფინანსებას იღებს. გასაგებია რომ ჩვენი ესე თქვა ბიუჯეტიდან გამომდინარე ეს საკმაოდ რთული წარმოსადგენია, ამისი არც საუბად გეგმაც არ არსებობს ასეთი და ხელოვნება სხვა ასე თქვა ქვეყნების ასე თქვა პრიორიტეტებშიც ერთ-ერთი ბოლო არის სამწუხაროდ, მაგრამ მაინც არსებობს რაღაცა გეგმები რითიც მოქმედებენ. თქვენ თუ შეგიძლიათ ასე თქვათ რაღაც რეკომენდაციას ავით თქვათ, რომელი ქვეყნის მაგალითი შეგვიძლია ანალოგად გამოვიყენოთ? დიახ, ერთ-ერთი პირველი იყო სწორედ გერმანია, რომელმაც აღნიშნა ის, რომ ასე თქვათ აი ასეთ რთულ პერიოდშიც კი ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ საუბარი იყო ზოგადად კულტურაზე, არ უნდა დავივიწყოთ ზოგადად არ უნდა დავივიწყოთ კულტურა, იმიტომ რომ სწორედ კულტურა გჭირდება დღეს ყველაზე მეტად, როგორც სოციალური, ისე ეკონომიკური და მათ შორის პოლიტიკური თვალსაზრისით. და გერმანიამ ერთ-ერთმა პირველმა, თუ არ ვცდები, 110 მილიონი ევროს ოდენობის ფონდი შექმნა, როგორც ასე ვთქვათ, ფიზიკური პირებისთვის, ისე იურიდიული პირებისთვის, რომლებსაც შეუძლიათ სხვადასხვა არა უბრალოდ დახმარების თვალსაზრისით, არამედ სხვადასხვა იქნებოდა ეს საგანმანათლებლო თუ დიგიტალურ პლატფორმაზე ორიენტირებული პროექტები შეიტანონ და მიიღონ ასე ვთქვათ გარკვეული გრანტები ამ პროექტების განსახორციელებლად, სადაც гранტის ასე ვთქვათ ხარშტაგრიცხვაში ბუნებრივია შრომის ანაზღაურება ფიგურირებს და ეს სწორედ აი ეს დახმარება არის ადამიანებისთვის, რომელსაც რომელმაც შეიძლება მათ გაატანინოს ეს რთული პერიოდი.
მე რა თქმა უნდა ძალიან ვისურვებდი რომ ასე თქვა ციფრების ტოლობაზე აგზეთ მეტი საუბარი რა თქმა უნდა მაგრამ მსგავსი მიდგომა რომ გაზიარებული იყოს ჩვენი ხელისუფლების მხრიდან ბედნიერი ვიქნებოდ ახლა კი შემოგვერთდება კულტურის მენეჯერი ელენე მეჩიტოვა. მადლობა რომ მომიწია ამ ჩათვლაში. იცი რა, როგორც ვთქვი, გაქვს ინტენსიური კომუნიკაცია შენ უცხოელ კოლეგებთან ერთად. დღეს საუბრობ ჩვენ ფესტივალებზე და კონცერტებზე და ჩვენი შეხვედრის ვიდეო შეხვედრის განმავლობაში გვაქვს შესაძლებლობა რომ ჩვენი ადგილობრივი მენეჯერებისგან მოვისმინოთ იმ გეგმების შესახებ, რომელიც მათ გააჩნიათ, თქვა იგივე გაუქმებულ კონცერტებთან და ფესტივალებთან დაკავშირებით და ამ მხრივ ძალიან საინტერესო იქნება შენგან მოვისმინოთ იგივე რაღაცა შეჯამებასავით შენი უცხოელი კოლეგებისგან, რა გამოცდილებას გიზიარებენ და რამდენად განსხვავდება სხვადასხვა ქვეყნებში მიმდინარე ასე თქვათ ლოკდაუნის პროცესი და ვის რა ხედვები აქვს და თუ შეიძლება ამაზე მოკლედ რომ ვისაუბროთ დღეს. ნუ პირველ რიგში ეს იყო ძალიან დიდი შოკი ყველასთვის. ჩვეულებრივად ანუ ვინც იყო ფრილანსერ არტისტი, ის იყო ძალიან დიდ გაუგებრობაში, ის ვინც იყო დიდი ორგანიზაციის ხელმძღვანელი, მენეჯერი და ასე შემდეგ, თქვათ, მათ ჰქონდათ კიდევ რაღაც რესურსები. თუნდაც ცხოვრების რესურსები ხო და ჯერჯერობით ცდილობდნენ რომ გადაეტანათ კონცერტები, ივენთები ან დროებით ონლაინ საშუალებით გაეშვათ რაღაც პროექტები, ანუ რაც გამოდიოდა და რაშიც მაგალითად იყო უკვე რაღაც ფული გადახდილი და არ ხდებოდა მაგის გადადება, ვერ ხდებოდა. მაგრამ ეხლა როგორც ვატყობ, ესეც channel და ეს ვირტუალური ივენთები, იმიტომ რომ მაინც არ არის ისეთი ანუ ვერ გადიან ისეთ მაყურებელზე და ვერც ხდება ვთქვათ თანხის აკუმულირება. და ამიტომ ალსავარაოდოთ რამდენიმე, ნუ ვისაც მე ვისნო, აიღო ისეთი დიდი ბრეიკი, რომ მოიფიქრონ საერთოდ რა გააკეთონ და პლუს ყველა ელოდება აი ამ ზაფხულის შედეგებს. იმიტომ რომ ვისაც ქონდა მაგალითად აი ამ ივნისამდე ივენთები დაგეგმილი, ის ყველა ვარიანტი არის გადადებული მომავალი წლისთვის, ანუ უმეტესობას აქვს ხო მომავალი წლისთვის გადადებული, აი მათ ვისაც აქვს რაღაცები დაგეგმილი შემოდგომაზე ჯერჯერობით ელოდებიან როგორ განვითარდება მოვლენებები. მაგრამ კიდევ რა მინდა ვახსენო, როგორც კი დაიწყო ეს სიტუაცია და როგორც კი დაკარგეს მუსიკოსებმა, არა ზოგადად არტისტებმა შემოსავლის წყარო, უფრო ფრილანსერებს ვეხები. ეგრევე, აი ძალიან ოპერატიულად შეიქმნა სხვადასხვა საინიციატივო ჯგუფები, ძალიან მჭიდროდ იყო კომუნიკაცია სახელმწიფოსთან ან იმ სტრუქტურებთან, რომლებზეც დამოკიდებულები იყვნენ მაგალითად კულტურის სფეროს მუშაკები, ასე ვთქვათ, ის ვინ სახელმწიფოს ორგანიზაციებში, სახელმწიფო ორგანიზაციებში მუშაობდა და ის ვინც იყო ფრილანსერი და ძალიან ბევრი გამოკითხვა გაკეთდა. და ამის მიხედვით შეადგინეს ბევრი საიტი, შეიქმნა და შეიქმნა ძალიან ბევრი ფონდი. განსაკუთრებით ამერიკაში მაგალითად ვისაც ვესაუბრე, გასაგებია რომ ან დიდი major ფესტივალები და mainstream ფესტივალები გადაიდო და ეს არის ძალიან დიდი დარტყმა როგორც მუსიკალური ეკონომიკის, მთელი ქალაქების ეკონომიკა იყო დამოკიდებული ტურიზმი და ეკონომიკა, რაც კი ბატონო თანხებსაც აგენერირებს ეს ფესტივალები მთლიანად. საუთ-ისტ, საუთ-ვესტი გადაიდო კი არა და მაგის გამო იცით რა ხდებოდა ინტერნეტში, ანუ ეს არის ისეთი ძალიან დიდი ფესტივალი, რომელზეც არის დამოკიდებული მეორე სხვა ტურები ამერიკაში, ანუ ის მუსიკოსი, რომელიც ევროპიდან ან სხვა კონტინენტიდან ჩადის ამ ფესტივალზე, მერე აუცილებლად აქვს მთელი ტური დაგეგმილი. ანუ გამოდის რომ ვიზები დაკარგეს, მიუმეტეს არტისტიკ ვიზა ხირ ძალიან ძვირი. ფულით დაკარგეს, ვიზებით დაკარგეს, ის ვენიუების გასაგებია რომ ძალიან დიდ ზარალში არიან და ზოგადად ის ქალაქიც ძალიან დაზარალდა და არ ვიცი ჯერჯერობით აი ამ ზარალსაც იფლიან, პლუს ფიქრობენ როგორ გააგზელონ ვთქვათ მომავალ წელში, მიუმეტეს თუ ჩვენ არ ვიცი საერთოდ საერთაშორისო მიმოსვლა დაიწყება თუ არა. თუ არ დაიწყო საერთაშორისო მიმოსვლა, ეს იმას ნიშნავს, რომ
დიდ ფესტივალებს არ აქვთ შანსი რომ გამართონ, ანუ ფაქტიურად ან კონცეფცია უნდა შეიცვალოს, ანუ ჩვენი მთავარი მიზანი მუსიკოსების იყო ის, რომ ჩვენი პროდუქტი გაგვეტანა უცხოეთში, გაგვეყიდა ფან ბაზების შექმნა უცხოეთში და ასე შემდეგ და წარმოიდგინეთ, რომ დავრჩით მხოლოდ შიდა პროდუქტის, ანუ მე მაინც ლაივ მუსიკაზე მაქვს საუბარი და არა ციფრული მუსიკის გავრცელებაზე. ეს ყოველთვის იქ, მაგრამ წარმოიდგინეთ, ეხლა ყველა რო შევამ ციფრული მუსიკის გავრცელებაში, ანუ როგორი ზრდა იქნება თვითონ პროდუქტის და უფრო რთული იქნება კონკურენციაც. აი ამთან ხარისხობრივად განსხვავდება ალბათ იგივე ინტერნეტის ხარისხი, სტრიმინგის ხარისხი, ყველა და ჩვენ კიდე ხონდა ჩავწეროთ. ანუ ჩვენც ხონდა ჩავწეროთ ისეთი პროდუქტი, რომ იყოს კონკურენტული უნარიანი და შევო ყოველას არ შეუძლია მაგის გაკეთება, თუმცა გვაქვს მაგალითი. მინდა კითხო ეწეღანა ახსენაშენ ამერიკის მაგალითი, რომ შეიქმნა სხვადასხვა ფონდები. გასაგებია, რომ ამერიკის ასე თქვა შედარება ჩვენ ქვეყანასთან მოხდეს არ იქნება თვალ ესეთი ისტორია, იმიტომ საერთოდ სხვა სისტემა არის, იგივე დაფინანსების, იგივე კულტურის პოლიტიკის, კერძო სექტორის ჩართულობის და როლის ამ შემთხვევაში. აი თუ შეგვიძლია ჩვენ ქვეყანასთან ახლოს რომელიმე ასე თქვა სახელმწიფო მოვიაზროთ, რომელსაც იგივე ეკონომიკური თვალსაზრისით, განვითარების თვალსაზრისით ვართ ასე თქვა ერთ დონეზე, მაგრამ ალბათ უფრო ევროპის, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებზე გვექნება საუბარი და თუ გაქვს აი მე ინფორმაცია, აი თქვა როგორ უმკლავდებიან და რა დონის არის ჩართულობა სახელმწიფოს ხრიდან, იგივე ცალკე არასამთავრობო ორგანიზაციების, კულტურული გაერთიანებების ხრიდან, რომ აი რაღაცნაირად იქნება ეს გამოცდილება ჩვენს გავიზიაროთ და რაღაცა ადაპტირება მოახდინოთ აი ამ სამოქმედო მოდელის. კი, გეთანხმები, რომ ძალიან განსხვავდება, თუმცა რაღაც მაგალითების აღება შეიძლება და უბრალოდ ადაპტაცია შეიძლება ჩვენს რეალობასთან. ჩვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე. მაგალითად, პირველ რიგში რაც იქნებოდა ძალიან კარგი გასაკეთებელი, რომ მომხდარიყო ისევ და ისევ კომუნიკაცია იმ წრეებს შორის, ვიზეც ზოგადად და ფინანსება არის დამოკიდებული არტისტებთან. ან მათ წარმოადგენს რაღაც საინიციატივო ჯგუფი, რომ ყოფილიყო, რომ საერთოდ მოგვეფიქრებინა ერთად, რისი გაკეთება შეიძლება. ასე ხო წარმოიდგინე, არსებობს უამრავი პროგრამული პროექტი, რომელიც უნდა ჩატარებულიყო თქვა წელს, ხო ამაზე იყო ბიუჯეტი გამოყოფილი, მაგრამ ან ვერ ჩატარდება, ან შეიძლება გადაიდება. მე მაგალითად თუ არის შესაძლებლობა, არ ვარ დიდი მომხრე გადადების, იმიტომ რომ თუ ყველაფერი გადაიდო რაღაც ერთ თვეში ჩატარდა, ესე ცოტა უაზრობა, მაგრამ თუ შეიძლებოდა ამ პროექტების რაღაც მხრივ ადაპტირება, ან თუნდაც იმ ბიუჯეტის მცირე ნაწილის გამოყენება იმისთვის, რომ აი ამ არტისტები იყვნენ დასაქმებულები, ხო? ანუ ფრილანს არტისტებს ყველაზე რთულად აქვს ეხლა საქმე. არც არ არიყვნენ დარეგისტრირებულები, ანუ ვერც ეხლა ფინანსურ დახმარებას მიიღებენ მგონი უმეტესობა და ფაქტიურად დარჩით ღმერთის ანაბარა, ხო? ამიტომ ერთი ვარიანტი იყო, რომ შეიძლებოდა ამ პროგრამული ბიუჯეტის შევა მთლიანად, მაგრამ რაღაც ნაწილობრივ ადაპტირება, თუნდაც აი ამ კომისიონების გაკეთება. ანუ ჩვენ სულ იმაზე ვდარდობთ, რომ არ არის შიდა მუსიკალური კარგი პროექტი, მაგალითად ჯაზში, ხო? ანუ შეიძლება არის კარგი მუსიკოსი, კარგი მუსიკას წერს, მაგრამ მე არ მაქვს პროდუქტი, რომ ეს პროდუქტი ვაჩვენო ვინმე უცხოეთში და ანუ ჩაწერილი არ არის. ან წერისთვის არ აქვს დრო, იმიტომ ამბობენ, რომ აი კლუბებში ვუკრავთ, იმიტომ რომ ჩვენ შემოსავალი გჭირდება და ასე შემდეგ. და დრო არ რჩებათ იმისთვის, რომ თავისი პროდუქტი შეფუთონ თავი. ხო, ეხლა არის საუკეთესო დრო იმისთვის, რომ შემოქმედებით მხარეს მიხედონ, თქვა და დასწნენ სახში და იმუშავონ, ხო? ამისთვის არსებობს მაგათ უცხოეთში უამრავი კომისიონ, ანუ გაძლევენ გარკვეულ გრანტს იმისთვის, რომ შექმნა კომპოზიცია. ასევე ძალიან ბევრი ფონდი, რომელიც იყო ორიენტირებული იმაზე, რომ კონკრეტული პროექტები დაეფინანსებათ, ეხლა გადავიდნენ რაზე? სთავაზობენ პატარა გრანტებს კი, ნამდვილად, რომ შენ შექმნა რაღაც, მაგრამ არ არიან შედეგზე ორიენტირებულები. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არ არის, რომ სუპერ დონის პროდუქტი მოგვაწოდო, ოღონდ კარგი, მე შენ დაგასაქმე, ფიქნებ ამ პერიოდში შენ რაღაც შექმნა. მაგალითად,
Nu e clar, în America este magalitic, iba tot nu roșeic na fonde, bine, tu ești ragața suftian, garbul tanhaz, oila sara sam suharat, magram mat vins aplicație și moitan smagalit, da, e clar, mai mult se și moc medebi. Lena, tu ce le-a dat azot, metu na hub, deha informații asta, se tu, sorry, comunicația romova, ne tam informații, se zic, artists, tu ce acus, ganat schadi, aplicația sau seps, am pus rome, var artist. Nu, eu am proiect arat gen, sa nu este tipor mit hteva, roma gata mema ca seti sa concertu idia, ragața performance, da, da, pina sonis proiecti tu ubralot adamians ca da uha don, ragața oloturim tire di mai, ragața helpasi, da, sati is, is, da, tu cat agenerid, da, ragața periodis ganolobași. Ești robot, ca si ari tu concretul proiecti sta pina seba, tu, tu gacus informații. Concretul proiect, როგორც ასეთი, ხო, ვერ ხერხდება, ხო? ან ეს უნდა იყოს რაღაც მუსიკალური ნაწარმოები, ან ახალი, არ ვიცი, მოთხრობა და წერილი და ასე შემდეგ. Ანუ ორი ვარიანტი ვნახე, აი ეგრევე ორ კვირაში, როგორც კი აი ეს სიტუაცია დაიწყო. ერთი იყო ძალიან ევროპაში, სადღაც 500 ევრო 500 ევროს ოდენობის გრანტი და we are not oriented on result. Ანუ შედეგზე ორიენტირებულები არიყვნენ, უბრალოდ ეს იყო რაღაც პირველადი დახმარება, ბევრისთვის არა, მაგრამ გარკვეული რიცხვისთვის უნდა შეგეტანა კონცეფცია იმის, რის გაკეთება საპირებ. შეიძლება ეს ახალი არ იყოს, რაღაც ძველი კონდეს ჩანაფიქრი, მაგრამ ეხლა მოგეცა საშუალება რომ განახორციელო ეს. განახორციელო, ხო. Meore იყო, როდესაც უფრო დიდ თანხებზე იყო საუბარი, ეს უკვე ანუ ცოტა ისეთ მაინც ითხოვდნენ უფრო ისეთ ვრცელ კონცეფციას და ასე შემდეგ, თუმცა მაინც შედეგზე არ იყო დიდი აქცენტი გაკეთებული. Კიდევ იყო ერთი ფონდი, რომელიც გამოკითხვას ატარებდა, ანუ აი პირველადი რა სჭირდებოდა არტის, შეიძლება საერთოდ არც ეცალა მუსიკის წერისთვის მაგალითად, ან ჯანმრთელობის პრობლემა ქონდა, ან ოჯახში ანუ საკვები არ ქონდა თუნდაც, ან თქვა ბინის ქირის გადახდის პრობლემა. ანუ აი ესეთი ტიპის ანუ emergency თუ რამე გჭირდებათ, რომ ჩამოწეროთ და ვეცდებით დაგეხმაროთ. Და კიდევ ისეთი დახმარების ვარიანტი იყო, რომ თუ გჭირდება რაღაც ტექნიკური რესურსი იმისთვის, რომ შენ უბრალოდ ამით არჩინოთ, აი მაგრამ თუ გჭირდება რაღაც ჩასაწერი, არ ვიცი, აი ან სტუდიაში შესვლა, ესეთი შემოთავაზებებიც იყო. ანუ ძალიან მრავალფეროვანია. Ასევე ინფორმაციული უკმარისობა არ სჭირთ, ანუ როგორც მინიმუმ იციან რას თავაზობს სახელმწიფო, რას თავაზობენ ორგანიზაციები და პლუს კიდევ თვითონ self organization მოხდა აი ამ ხელოვანების, მენეჯერების და ასე შემდეგ. ჩვენც შევქმენით კითხვარი, გვინდოდა გაგვეგო ვის რა გასაჭირი აქვს აი ამ COVID-ის ამბავში და გავუგზავნეთ ძალიან ბევრ მუსიკოს, არტისტ და ასე შემდეგ და შედეგებით გამოქვეყნება, სადაც კითხულობთ, ანუ როგორ დაზარალდნენ, რამდენი კონცერტი გაუხდან, ივენთი და ასევე რეკომენდაციები და ძალიან საინტერესო იქნება იმის საკითხი, როგორ ფიქრობენ შეიძლება დახმარების გაწევა მათთვის, ან ეხლა ხდება მაგის დამუშავება და თვარწები ხვალ უკვე გამოგვეყნება და მაგასაც გამოგიგზავნა. აი უბრალოდ ეხლა კიდე ვცდილობ გავიხსენო აი ესეთი მნიშვნელოვანი, ანუ მე ვისაც ვკითხე ისევ ამერიკაში მუსიკოსებმა, ანუ ძალიან ბევრმა კომპოზიტორმა მითხრა, რომ იცი რაო, ჩვენ ისედაც მუშაობდით კომიშენებზე, ანუ დაკვეთები იყო მუსიკალური და ეს ძალიან მომწონს, ანუ ეს სტიმულირება საკეთებს იმისთვის, რომ ახალი ნაწარმოები შეიძლება. ეს დაკვეთა უკაცრავად არის უფრო ხანგრძლივი პერიოდით ადრე იციე, რომ მაგალითად იგივე კოკამაც იცაობა ნიკოლაძემა წინა ჩართვაში, რომ რაღაც მე უკვე მუშაობ დღეს მაგალითად 22 წლის 23 წლის რაღაცა პროექტზე, რომელიც 2 წლის შემდეგ უნდა განხორციელდეს და პრინციპში ეს შეკვეთა რომ მიღებულია, გააქვს ხანგრძლივი პერიოდი, რომ იმუშაოს და ამხრივ შეიძლება შემოსავალზე ისე ძალიან არ აისახოს, აი ეს კატარი აქვს დაწერილი, ხო? აი, ასეთ ავტორებს, კომპოზიტორებს ძალიან გაუმართლოთ, იმიტომ რომ დაწერილი აქვს, თქვათ, ორი წლით ეს ყველაფერი. Ანუ თუმცა ბევრისგან მომისმენია, რომ უკვე ქირის გადახდის საშუალება აქვს და ანუ დაართული სიტუაცია. ვესაუბრე ასევე ბრიუსელში ჩემს კოლეგებს. ანუ დიდი საკონცერტო დარბაზები ნუ გასაგებია არიან დოტაციაზე, სახელმწიფოს დოტაციაზე, როგორც
თქვათ ჩვენთანაც ბევრი სახელმწიფო თეატრი და უბრალოდ ელოდებიან როდის შეიძლება უკვე თქვათ ამ ვენიუების გამოყენება. ყველაფერი ხელფასები, ასე თქვათ, აქვთ ამ ადამიანებს და არ შეწყვეტია. ხელფასები არ შეწყვეტილა, მაგრამ შეიძლება ეს აისახოს უკვე მომავალ წელს, ანუ ეს რესურსი რო ამოიწურება, ჯერ არ იციან მომავალ წელს რაც იქნება, მაგრამ ყველა ამბობს, რომ ხდებით რამდენად we are so privileged, იმიტომ რომ ფრილანსერები უფრო რთულ მდგომარეობაში არიან. მაგრამ ბელგიაში ფრილანსერებიც ასე თუ ისე ეს არიან, შუდათ შეიძლება იყოს, ხა ბოლო ინფორმაცია აღარ წამიკითხავს, თუმცა ბელგია შენს გეცოდნება არის ის გამონაკლისი ევროპულ ქვეყნებში, რომელთაც ყოველთვიურად აქვთ, ასე თქვათ, შეუძლიათ გააკეთონ, ასე თქვათ, განაცხადი, რომ ისინი არიან არტისტები და თვითდასაქმებულები და აქვთ რაღაც 600 თუ 800 ევრო თუ არ მეშლება ყოველთვიური შემოსავალი იმისთვის, რომ მათ არიზრუნონ მაგალითად რაღაცა საკვებზე და თუ რაიმე პროექტზე მუშაობა, რომ დიდი ხანი ჭირდება და შეიძლება მოწყდნენ საერთოდ ყოველდღიურ, ასე ვთქვათ, რუტინას და უნდა ჩაერთონ ამ პროექტში ეს საბაზისო რაღაც მინიმუმი, რომელთაც შეუძლიათ ქირა გადაიხადონ და ელემენტარული საკვები, ამითი უზრუნველყოფილი არიან და ამიტომ ყველა ევროპაში, ხა ჩემი მეგობრები რამდენიმე იყო ესეთ იტალიაში, რომლებიც გარბოდნენ ბელგიაში, გადადიოდნენ საცხოვრებლად, რომ დარეგისტრირებულიყვნენ როგორც არტისტები, რომ ეს რაღაცა შემოსავალი მინიმუმი ქონოდათ რა და ამ ხრი მგონი ბელგია ყველაზე პრივილეგირებულები პრივილეგირებულია სხვა ქვეყნებთან შედარებით. ლენა, აქ ვკითხავ, შენ გასულ წელს თუ არ მეშლება, იყავი ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, კულტურის მენეჯერების და ანტრეპრენერების თავშეყრის ადგილას ISPA-ს კონფერენციაზე. International Society for Performing Arts. Და აქტიურად ხარ, ასე ვთქვათ, ჩართული აი ამ პროცესში და იცი, ვთქვათ, თვალსადევნებ რა ხდება. მათ რაიმე რეკომენდაციები ხო არ ქონიათ ამ მიმართულებით, ან რა რა პროექტებს განიხილავენ, როგორ მუშაობენ? Თუ შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ. თვითონ ISPA-ს რეკომენდაციები როგორც ასეთი არ აქვს, იმიტომ რომ განსაკუთრებით არის თავშეყრის ადგილი და უბრალოდ ეს არის შესაძლებლობა, რომ მოვისმინოთ გლობალურად, აი ტაივანიდან დაწყებული, ამერიკით დამთავრებული, რა ხდება მათ ქვეყნებში. ჩვენ გქონდა ალბათ ასევე პირველ კვირებში რამდენიმე საერთაშორისო კოლი გაკეთებული. პირველი იყო უბრალოდ შოკი. არავინ იცოდა რა გააკეთოს და როგორ გააკეთოს ლამის ცრემლებამდე. მეორე უკვე რაღაც შედეგები დაიდო იმ ხრივ, ისე და ანუ ძირითადად data-ს მომენტი იყო, ანუ შეგროვება ხდებოდა ინფორმაციის რა, როგორ თან ასე შემდეგ. და ეხლა მაინც ვერ გეტყვი, რომ რაღაც კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული აქვს, იმიტომ რომ აი უზარმაზარი სფეროა და აი ესე ადვილად უბრალოდ ვერ დაიხმარები, არც ყველა ფონდი გეყოფა ამისთვის. რაც მოვისმინე, რამდენიმე ვარიანტი იყო, რომ მაგალითად თუ არ ვცდები საბერძნეთში მუსიკოსები როგორ დაასაქმა ერთ-ერთმა მუზეუმმა, აიყვანა რომ რაღაც სტორიტელინგები ჩაწერეს და ამისთვის გადაუხადეს, ანუ ეგეც რაღაც ყველა ცდილობდა, ანუ ყველა სახელმწიფო ორგანიზაცია ცდილობდა, რომ ფრილანსერებთან ერთად რაღაც გაეკეთებინათ, რომ ანუ დაესაქმებინათ. ხო. ანუ ისეთი კონკრეტული ჯერჯერობით არაფერი. უბრალოდ მაგალითად ერთი პოზ ერთადერთი რაც ეხლა არის შესაძლებელი, მაინც აი ახლო სამეზობლოზე მოგვიწევს გადართვა რამ ხრი, იმიტომ რომ უფრო ადვილი იქნება მიმოსვლა, თქვათ, მანქანებით შეგვიძლია დავიწყოთ იმ მეზობელ ქვეყანაში. თავიდან ალბათ ისეთი ფასები ექნება ამ ბილეთებს, რომ არ ვიცი. ესე ფიქრობ, ასე იგი შენ რო შესაძლებელია, რომ ხოი, სწორემ ამ დემივედი, წერტილამდე მივედი და მაცებს შეიძლება ბოლო კითხვა იქნება ჩემი, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ამაზე ყველა ჩვენ სტუმარს უსვავ ხოლმე ამ კითხვას რა, რომ ერთი არის რომ ჩვენ რა გვინა და ძალიან პოზიტიური პროგნოზები გვაქვს და იმედი გვაქვს რომ მალე მოხდება ეს ყველაფერი, მაგრამ სულად შესაძლებელი არის და ყოველდღიური მონაცემები გვაჩვენებს, რომ რაღაცა პერიოდით შეიძლება რომ მოგვიწიოს აი ამ სოციალური დისტანცირების რეჟიმში ცხოვრება, შეიძლება ეს წლის ბოლომდეც გაგრძელდეს, ქვეყნიდანაც ვერ გავიდეთ, მიუხედავად იმისა, შიდა მიმოსვლა შეიძლება აღდგეს. მაგრამ აი ამ პირობებში უკვე ალბათ შიდა, ასე ვთქვათ, ტურიზმის სექტორიც მქონდა გადაერთობა ამ შიდა ტურიზმის განვითარებაზე. მეორე საკითხი რომ ადამიანებს ექნება თუ არა ამის შესაძლებლობა რომ იგივე ტურიზმში შიდა მოძრაობაში დახარჯონ თანხა, მაგრამ ფიქრობ თუ არა რომ ამ ხრივ
მოგვიწევს რაღაცა იგივე ფესტივალების ისე დაორგანიზება, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული უცხო, ასე ვთქვათ, შემოსულ ტურიზმზე, რომელიც დიდთან ხას ხარჯავს საქართველოში და აი რა შეიძლება ამ შეიძლება ადრე არის ახლა ამაზე საუბარი, მაგრამ შიდა მიმართულებით ხო აი რაღაცა გეგმა თუ შეიძლება იყოს და ფიქრობ თუ არა რომ შესაძლებელია რომ ამითი მაინც ასე ვთქვათ გადავარჩინოთ ეს ინდუსტრია. აა ძალიან რთული კითხვა. ძალიან რთული კითხვა, იმიტომ რომ ფაქტია რომ თავიდან ორიენტაცია შიდა მოხმარებაზე გადავა. აა დიდი ვენიუები ჩემი აზრით წლის ბოლომდე არ გაიხსნება, ანუ რომ ძალიან პოზიტიურად ვიქნები თუ იტყვი რომ 200-ზე მეტი კაცი შეგროვება, ან 200 კაცი შეგროვება ერთ ადგილას იქნება შესაძლებელი, მაგრამ აი ტაივანში მაგალითად ადრეს დავაშეარე, გაიხსნა პატარა თეატრები, ანუ მაქსიმუმ 100 კაცამდე შეიძლება შესვლა. ადგილები არის ისე დაყოფილი, რომ მინიმუმ 1 მეტრი იყოს დისტანცია ყველა თავისი, ანუ პირბადეებით. ანუ რაღაც პროცედურა, ანუ ადრე უნდა მოხვიდე რომ პროცედურა გაიარო, შეავსო ანკეტა შენი სახელით. ეს აი ახლა ამ მიმდინარე მოვლენებს. ეხლა ხდება უკვე კი გაიხსნა თეატრი. ასე კაცი შედის, ანუ ერთი აი როგორ ისე კი არა ჩვენ ერთად რო შევდიოდით მივე ქან მორიგეობით. რიგში დგანათ მორიგეობი ჯერ პირველი რიგი ისევა მეორე, მესამე, მეოთხე და ასევე ბოლო და მეორე გადიან. და წერია შენი ყველა კონტაქტი, იმიტომ რომ თუ შენ თქვა ხარ ინფიცირებული, რომ გამოავლინონ მერე ის ყველა დანარჩენი ვინ შენთან ახლოს. ეს ძალიან საინტერესო მიგნება არის ეს პრინციპში და რაღაცა. ანუ შეიძლება ამით დავიწყოთ თუნდაც, რომ ანუ რაღაცნაირად საერთოდ არ ჩავკვდეთ და არ იმას ავქნათ. იზოლაციაში არ მოვწდეთ. ფინეთში სადღაც ამოვიკითხე, რომ კლუბი გაიხსნა. და უკვე რაღაც პოზიტიური ნიშანი არის. აი ხო ძალიან მნიშვნელოვანია ზაფხულს როგორ გადავაგორებთ, იმიტომ რომ თუ დავინახავთ, რომ კარგად გადავაგორებთ, ესე იგი ეს უკვე ბევრის მთქმელია და შეიძლება მომავალშიც არ იყოს ეს, ანუ არ ვიცი, ერთიანი ეროვნული მსოფლიო იმუნიტეტი გვექნება. და ვიქნები დათვებები ზაფხული და ზაფხულამდე, ხო? ზამთარში შევალ დასაძინებლად შესახლეში და მე ცოტა ვცდილობ ეს, ანუ მე ცოტა პესიმისტურად ვუყურებ ამ სიტუაციას. ალბათ ჯობია ცოტა პესიმისტი ვიყო და მე რო უკეთესი შედეგით დაუბრუნდეთ. ვიდრე ოპტიმისტი, რისკები, ანუ პესიმიზმი, ანუ რისკები, შესაძლებობს რომ რისკებს უფრო კარგად ხედავთ, რა რა შეიძლება იყოს ყველაზე ცუდ ვარიანტში. ანუ ჩემს მუშაობაში ჩემი რისკი არის ის, რომ მე თუ მუშაობდი საერთაშორისო პროექტებზე, ესე იგი მე ვერ გავალ, მე ვერ მივიღებ. როგორც მე, ასევე ყველა დანარჩენი, ხო, ვერ მიიღებს მონაწილეობას იმ კონფერენციებში, მე ვერ მოვახდენ მუსიკოსების გაყვანას უცხოეთში, ანუ ის პროექტები ჩემი დაიხურა. მაგალითად თურქეთში ქონდა ტური დაგეგმილი და ის ჯერჯერობით მომავალი წლისთვის გადაიდო. იმედია მომავალ წელს მაინც ჩატარდება ეს ყველაფერი, მაგრამ აი ამ ყველაფრის აღდგენა ფულის ხარჯზე, იმიტომ რომ ეს ხო ეკონომიკური კრიზისია, არ მხოლოდ იმაზე აისახება, რომ დროებით გავჩერდით, არა? მე აი ამ გადახდისუნარიანობის აღდგენაც იქნება არც ისეთი ადვილი ჩემი აზრით და სახელმწიფომ ალბათ მაინც ცოტა მეტი ყურადღება უნდა მიგვაქციოს, იმიტომ რომ ჩვენ ვახსენებთ ტურიზმის სფერო, რომელიც დაზარალდა და ტურიზმთან დიდი ბოდიში ხელოვნებაც ძალიან დაკავშირებულია, ხო? ყველგან იყო მიბმული ტურიზმი, ფესტივალი, ტურიზმი, ფესტივალი, ან ის ღონის, ან რამდენი თანხა ჩაიდო იმ კონცერტებში. მარიკა, რა შეამდგომარება? ანუ ყველა ფიქრობს, რომ როდესაც მე მაგ სახელმწიფომ უნდა დაეხმაროს, ეს იმას ნიშნავს, რომ ეხლა მოვიდეს და ფული დაურიგოს. მაგას არ გულისხმობ, არსებობს უამრავი მექანიზმი, ხო? პირველი მექანიზმი იყო, შეიძლება იყოს კანონი სპონსორობაზე კი არა. გადასახადებისგან გათავისუფლება კერძო სექტორის გადასახადების განთავისუფლება თუ არა შემცირება შესაძლებელია და კიდევ კანონი ფილანთროპიაზე, ხო? შეიძლებოდა იმ ფონდების შექმნა, რომლებიც თქვა ვინც ამ ფონდში ხელოვანებისთვის გადაიხდიდა, ჩარიცხავდა თანხას, თავისუფლდებოდა გადასახადისგან. დიდი მადლობა ელენეს გაზიარებული ინფორმაციისთვის, ასევე რეკომენდაციებისთვის. ვფიქრობ, რომ საინტერესო შეხვედრა გამოგვივიდა და საინტერესო ინფორმაცია მიიღეთ
შემოქმედებით ინდუსტრიაში მიმდინარე ცვლილებებთან დაკავშირებით. Mă kia cu Dawan Osep, ჩვენი შეხვედრის მომდენო თემას, რომელიც ეძღვნება კონსერვატორიის საიუბილეო 100 წლის საიუბილეო თარიღს, რომელსაც წარუძღობა ჩემი კოლეგა და ჟურნალისტი ნია ბარაბაძე. Გემშვიდობებით.